გადავიდა და თავადარო ის სადარი აპარტს გადაკეთდა არ არის გადაკეთება процедура ჩაუტარეთ საპატრიარქო. რასაც ქვია? საჭიროებს დეზინფექცია. განიწმინდოს საპატრიარქო რუსეთის მოყვარული სიბნელის ბაქტერიის. დიახ, სიბნელის ბაქტერიისგან და რუსეთის მოყვარული და პუტინის მოყვარული მამაოებისგან. დიდ ძალას წარმოადგენს ეს ინსტიტუცია, სადაც გახმოვანებები ხდება ისეთი პოლიტიკური განცხადებების, რომლებიც პირადად აი ჩემთვის და ჩემი მეგობრებისთვის მიუღებელია, რასაც ქვია პუტინი ბძენია, რუსეთი ჩვენი ერთმანეთის მეგობარია.